Hallo, ich haben Sie mich. მოკლედ მეგობრებო, უცებ მიკროფონის გარეშე დავიწყებთ ვიდეოს. ზუკას მანქანა მოიხოდა მეგობრებო. იცით რისი ბრალი იყო? მოусმინოთ ზუკას. რაი. ამ თროლზე ეყენა ორი სალნიკი ერთის ნაცვლად. ჭკვიანმა დააყენა რა. და გას რომ მიცემდი მაღალაბატებზე აგრანიჩინიეს და არტყავდა და ეგრევე აპერებოებდა, ვერ ხვდებოდა მანქანა რა ხდებოდა. ეხა იდეალურად არის, ეხა ვიდეოს ჩავსვა პატარა წეს რო არტყავთ. ხო და აი ეს კრილო დააყენა ზუკამ ძველი კრილო, იმიტომ რომ ის წითელი რაღაც ძალიან ცუდად ხდებოდა თვალში. მე მონობლოკები დავაყენე და ბევრად ლამაზია ჩემი მაშინა. და ეხა წავალთ, ჯერ ამას დავუყენებთ მოტორსპორტებს. მერე ავალთ კუკიაზე, მიკა და თევზია გამოვა, პატარა კოლაბორაცია მოიხოდება. YouTube-ისტები კოლაბორაცია, წავე, დავაი დაგაზეო რა. უკრინა ცუდი ხმა აქ. ო, მეგეთ ხმა ყოდა. კაი, წავედით. აი კოკომ გაიყვანა გასატესტად ზუკას მანქანა. ზუკა კარები დაკვეტე, ენჯელი მოხსენი ჩეჩი. ზუკა კარები არ არის დაკეტილი. ვერ დაკეტა ვერა მოიცა. დააცეცხლეთო. შენი რა ხოძია? მაგარ ხოძია. Ciao, ciao. იმანიცისე. მოვედით ბიჭები. მიკროფონის გაკეთება ეხა მეზარება. ეს მანქანა გეცვდინებათ. თევზიას მანქანა. ეს მანქანა უნდა აიწყოს როგორც გიორგი თევზაძის სამატიცემლოდ რეპლიკა. ნუ ესე აპირებს მეგობრებო, მე ამდენადაც ვიცი რა. ერთ-ერთი წინა სკვირი არის გადასაკეთებელი, გრძელცხაურიანი უნდა დგეს და დაემსგავსება. ამან ძლივს აიღოთ ეხას მოტრი დღეს მიულოცოთ. აი ეს კაცი ნამდვილად არ უნდა იჯდეს აქ არა. მიესალმე ხა. გამარჯობა იუთუბერი ხარ. მოიცა. არის ის გონი ტარება. შენი გასვლა გადავიღე კი. ეხა გავრიცხავი მას. შენ გონი დაკერილია. პროსტა გულიანი კაცია და უარს ვერ იძახს ხო გეუბნები. Oh, mau kelamakan aja. Ara, 라우 ხოძია. იცის კაცრა, იცი. ადგილზე. ლოჩინერა. ეხა ამოსულები ვართ. ხასტო სიცაბარემით. აი, ხო, აი. უკას მარა დააშა. რასვები შეჩი. სანამ გააფუჭეს ყველა თოვლი, ჰა? სავო. ყველაფერი ძრება ამ მანქანას. შენი მანქანა სად არის, შეჩი? შენი მანქანა პარლამენტთან არის. ატუშია, ბრატ. ცოტა წყნეთურად რა. იმას უკინან უღებენ გვერდიდან.
სალამი YouTube-ის ვიდეოში მოხდი ძმაო შემოგივლი მოდი შენ როგორ ახარ ამდენი სტრუშკა მოაქვს. წამოიღებს სტრუშკებს რავი რაც ეს მანქანა. ნახე. ეს სტუჩკაა ბიჭო. აბა რა არის? მე ბუშტუკე. სტრუშკები არ არის იგი? პადესნოი შეცვლილი მაქვს. პროსტა ისე შევიცვალე. ეხა ჰაერის ფილტრს შევცვლით რაღაცა gold filter ალბიჩხული ხალმ თდახლმ აი კოდი სწორი არის 111.99.0004 ეგარი 124-ის ძრავის ჰაერის ფილტრის კოდი ვისაც დაგაინტერესებთ პროსტა ესეთი ფერისა ჯერ არ მქონია აქამდე სულ იყო ყვითელი ეხა განახებთ ყვითელი ასულს ეს თავისი ისიც მოყვა ნახე gold filtrasonia buyuk onion ნახე ხავა ერთი ეს ფილტრი უკვე ძალიან ცუდ გომარეობაში ერთი წლის წინ შევცვალე ძალიან ცუდი რა როგორ გითხრა ხა ყოველ შემთხვევაში კაი მდგომარეობაში რო არ არის ეგ ვიცი არა ნახე რას გავშჩი ხო და წესით ერთი და იგივეა კი კი ბატონო ჩემო ეგრე საკეთენ გადავდოთ კოდიში ხა ცალი ხელით რო ვიღებ არ მყავს გადამღები არავინ ცოტა კარგად ვეჯდება ზომებში ასენილი არა უშავს ასე თუ ისე მოთავს და ასე გაიფარება და ეგარი რა და კიდე სალონის ფილტრებიც ვიყიდე მეგობრებო, მაგრამ ეხა მაგას ნამდვილად ვერ შევცვლი აქვე, იმიტომ რომ სალონის ფილტრების რაღაც დედის ტყუნაში აყენია, უკაცრავად. აი აქ აყენია და ჟაქსეთ კარ მიყენია რა. და მანდ უნდა იყოს, просто ეს უნდა ამოიშალოს რა, ეს პლასმასები და ეს უნდა მოიხსნას და ისე უნდა ამოიყოს რა. მაგას მე ვიცი, ვიჩალიჩე პავროტნიკები ვიყიდე მეგობრებო. პავროტნიკებს მე სახში ვცდი. ეს დავავრნოთ და უკან მივიცეთ ვის იყო. კარგით, დროებით. ორბელიანის პარკინგიდან ზუკას მანქანაზე კარის საკეტი გაფუჭდა. აი ეს რო საკეტი აქ აქვს. ხო გაგიკვირდა. ხო, ეს ერთშვენია დღეს დილით გამოვიდა და კარები აღარ დაიკეტა. ხო, შოულობრივად გავაღე, დაქოქე, მაგრამ აღარ დაიკეტა. ხო, რა თქმა უნდა. ნუ დაქოქე და აღარ დაიკეტა. დაქოქის ბრალი იქნება ეგ. ხო და ეხლა საკეტი შევცვალეთ იყიდა მეორადი და ზუკას აყენებს და მე კიდე პავროტნიკები ვიყიდე.
ხო, ვაყენებ ხა აი. ეგ გითხარი წეღან. მოკლედ დეპოები ვიყიდე, რადგან ესენი სუახლები და თეთრები და ლამაზები არის. ეს იყო ჩაყვითლებული რა. ეხა ესე არ ეთყობა, მაგრამ რო შეადარებ ეთყობა და აი ეს სუახალი პავოროტნიკის ნატურა არის. ორიგინალი ცენტრის არის, მეგობრები. არა. და ეხა ამას მივიღებ. აი შედარება. თან ის გაბზრული. ბიჭო, გამოდრებით ეგ სუსტი ფეხი აქვს და მაგიტო უკანა აქვს სუსტი ფეხი თორე ისე. ბიჭო, აუ არა, ვაფშე სხვა. აი მეგობრებო, ერთი აი დატოვა ღია პირი აი აი. ეგ ფარის ბრალი იქნება უეჭველი. სადაა ბა? აი აქ აი ძალიან პატარა. ხო და ეგეც კიდე ქვევიდან თუ არ შეხედე არ ჩანს. აქ იდეალურად დაჭდას ასე. აბა ავანთოთ ეს. შედარება გავაკეთოთ. აუ რა ასი ძახი. ეს იმენა ანათებს. ესე ძალიან ცუდი არაა, მაგრამ ეთყობა რა განსხვავება. მეც აბა. არა, არა, როგორ არის? ხო. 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 მე ხა იქითაც დავაყენეთ მეცა. აი მარჯვენა კარგად ვერ ჩაჯდა მეგობრებო. ეს კროლანი არის განასწორები და ახეთ როგორ ბარბაცებს. აი ამაზე იძახიან რომ ეს ფარები ძვრებაო რა. ფარები რა არის და ეს პავოროტნიკები. მიმოვალზე შეიძლება გაგძვრეთ რა. ეგ უნდა იყოთ. ეგ უნდა იცოდეთ წინასწარ. აქეთა კარგად დაშთა. ან აქეთაც მოძრაობს ცოტათი. მაგრამ ეს ბევრად კარგად ის. ეს ცოტა უფრო აქაც ხრიჭო დაიტოვა. ამას მე რამეს მოუხეხებ, მიწებება არ მინდა ყოსთა რა. არა რა მეგობრებო. შეხედეთ იმენა თეთრი ცხვირი გაუხდა როგორც უნდა ქონოდა. ისე. ამ ბევრად ლამაზია. შევცვალეთ ეს პავოროტნიკები მოკლედ. ზუკამ კარი გავაკეთა. აი, როგორ მუშაობს ზუკას კარები. იდეალურ. 50 ლარი გადაიხადა ამის საკეთში. და მეორე წაყიდილია. აგნიმოთ. აი, არ გვინდა? კარგით მეგობრებო, ჩაგერთვებით სხვა კადრიდან. პირველ ჩვენ ვიდეოში ასთვის საინტერესო რაღაცები გვექნება. პირველ რიგში ზამბარები ვიშოვე სპორტულები. C-კლასის 202 C-კლასის HR-ის ლურჯი ზამბარები არის. ეს უკანა მხარე, წინა მხარე არის CLK 208-ის ლურჯი ზამბარები. ეხლა წავთ დასაყენებლად. ნახოთ როგორ დადგება. იმედია ყარათაც იდგება მანქანა, იმიტომ რომ რეალურად ერთ-ერთი შეცვლის მიზეზი ეგ არის, რომ გადაჭრილი პრუჟინები რო აყენია, მანქანა არის ძალიან არასტაბილური და ამასთანავე დგომიც არ მომწონს რა მაპლიკას რა. მე განახებთ ერთ ძალიან საინტერესო დეტალს, რომელსაც ქვია ხიდი, შევედიანთ ბლოკირებული ხიდი. უბრალოდ იმის დაყენება ცოტა გადაიწევს, 3.27 გადაცემით არის, დიდი ხიდია. კარდანი სხვა უწევს, ყუმბარებთან ერთად არის, მაგრამ ყუმბარებიც დასარესტავრირებელი არის. მოკლედ სამუშაოა რა იმ ხიდზე რა. და ორი ძრავზე კიდე კარგად ვერ წავა რა. და გამომდინარე, ცოტა გადაიწევს მაგ ხიდის დაყენება. ეს მეგობრებო, აი გაგრძელება. ეხლა ეს არის პრუჟინები, რომლებიც უნდა დავაყენოთ. ესენია წინები. ეთქი შორწავა. ესენია უკანები. რეზინები უნდა სხვანაირი. ბიჭო, აი ესენი რაღაც ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგიტო გა. არა, განსხვავდება, ხო უნდა განსხვავდებოდეს. არა, წინა უკანა განსხვავდება, მაგრამ აი ესენი რა. ცოტათი კი გაავს, მაგრამ ეს ცოტა ცუდ მდგომარეობაშია და ალბათ მაგიტო. აი ეგ არის ჩასასმელი და ეს არის სხვანაირი. ეს არის წინები. წესით. თუ რამეა უკანასაც მოვარგებ და ვნახავ რომ უფრო კარგად მოერგება. ეხლა აი რაღაც სირობებს ვაცვლით. თან ეხლა ავწევთ მანქანას და დავიწყებთ რა. რანაირად არ უნდა იყოს. არა, მე ერთი შტოკით დაბალი არის. ცოტათი დაბალია.
არა დაბალია. ერთი შტუკი დაბალია. დაბალია და ამეებშიც მოკლეა შედარებით. უფრო კარგად უნდა დადგეს კაროჩი. კაი, მოდი ხა. შევაცოთ. ისინი ტყუილა გამოგატანა უკანების პოზიციაში. ნახე, იგივეები ეყენა ჩემს ეს. რა ვიცი, მაშინ. მიუტან თუ განა ფული მოხსეს. ო. მაგარია ვითხოვეთ მეგობრებო. პირდაპირ ესე. ერთი მხარეს ამას გავუკეთებ. და მეორე მხარეს აკეთებ გავუკეთებ. შუაში გავუყრი ამას ესე. ცა. გავუყრი. ახლა მომერე. დაუჭე და შეიჭმუჭნება ესე და. просто ერთი გიტარა ჩავხსენე, რა გიტარა. აი, დაგიბრუნდები შემდეგ კარგია. მოხსენით მეორე მხარეც. იქით დავაყენეთ უკვე, აი ეგ დგას მგელი. ეხლა სანდრო შესვავს აქ და ჩამოვწევთ მანქანას. ნახავთ რა. ნახავთ რა. დავაყენეთ მოკლედ. აგერ როგორც ხედავთ HR-ის. რავი, წესით კარგად დავაყენეთ, იქაც ქვევითაც ბოლომდეა მისული, მეტი აღარ არის. და ეხლა ვნახავთ რა, ამორტიზატორიც როგორც ხედავთ რაღაცა. გასაჯუსტ. ეგეთი არის. გაზის ამორტიზატორი გაქვს? switch-იც მო. KYBC არის ეს ცნობილი ბრენდი არის და ეხლა მივაყენებთ დისკებს და ეგ არის. ეხლა მაღაზია დადგა. მეგობრებო, მანქანა ტრაკი უფრო აწია. საინტერესოა. რას იტყვით ფოტონოზურები? გაზის ამორტიზატორების გამოხმარში რა. შეიძლება, ხო, მაგრამ რა ვიტო. მოკლედ. აშკარად აწეულია რა მეგობრებო რა, აი მენა აწეულია ამ ხელაზე, ქარხნულ პრუჟინაზე რო იყო, მაშინ იყო. არაფერი რავი მოხსნით და ისევ ქარხნულებს დავაყენებ რა. აბა ერთი ჩამოკაჩე. შედარებით ის კი არის მყარი. მოკლედ მეგობრებო, წენები მოხსენით და ეს ძალიან არის, ძალიან დიდი არის ამასთან შედარებით. ანუ რამდენი შტოკით ნაკლებია ძმა, ეს რამდენი? 3-4. აი იქიდან დავითვალოთ. 1 აქ არის, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8 ნახევარი არის ეს? ბიჭო. 1 ნახევარი ვაკლებთ. რა? უკანები 8 ნახევარია? წინები, ესენი 8 ნახევარი. უკან 9-ი. მოკლედ ეხა დავაყენეთ და ვიცი რომ ძალიან დაწევს ხვირს. თავარი ამორტიზატორი არ მიარტყას. ნახავთ რა მოკლედ რა მეგობრებო რა. მოკლედ ძალიან პატარა გამოდგა. ძალიან ზედმეტად პატარა გამოდგა წინა პრუჟინა და აუ თავი მაგრამ ვკიდა. ნახეთ როგორი ის არის. ამ ხელა ადგილს ტოვებს. ეხლა ვნახავთ ავა ამორტიზატორის ჩაშკა შეიძლება მოიდოს ვაფშე. აი აქამდე ავიდეს შეიძლება ამორტიზატორი. და აზრი არ ექნება, მაშინ უნდა დაყენდეს აი ამ ხელა ამორტიზატორი, აი იქედან დაიწყოს. და მე კი ძალიან დაბლა დაიწევა. ამ შემაღლი ამორტიზატორი გაქვს რა ჯანდაბა. ქარხნულია წინა ქარხნული. ვიცი? სანდროვანტიძე. დავა. გრაჟდანი. კაი, გვიბაზე. მოკლედ მეგობრებო, მანქანას შევახედოთ თუ შეიძლება. უცებ გადრე. ისევ ქარხნულები დავაყენე. იმიტომ რომ აზრი არ ქონდა. ოღონდ გადავჭერით. ოღონდ გადავჭერით რა. გადავჭერით ისე პრუჟინები, ნახევარი რგოლი კიდე მოვაჭერით. ეხა წესი წინაც 1 ნახევარი აქ მოჭრილი და უკანაც 1 ნახევარი აქ მოჭრილი რა. ან ძველებზე დავბრუნდეთ ის ძალიან პატარა იყო, აი ძალიან ვიდეო ხო ანახე და ძველებს დავბრუნდეთ, просто ცოტა დაბალი იქნება რა, უხნათ რა. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი უკანა მხარე მოვაჭერით ნახევარი რგოლი. წინა მხარე დავტოვეთ ქარხნული ისევ, ქარხნული რა, რაც ქონდა ადრე მოჭრილი რა, წინა ვიდეოში, ან ძველ ვიდეოში. რაც შეეხება პრუჟინებს, გიორგის მადლობა. მოგცა საშუალება რომ გაგვეტესტა ეს პრუჟინები და ისე დამეყენებიანად ყველა ფული არ გადამეხარა ამაში, 0 ლარი დამიჯდა ეგ ასწორებს. და რაც შეეხება კიდე სხვა რაღაცებს, ბლოკირებული ხიდი შევიძინეთ მეგობრებო, მაგას მე საღამოს განახებ სახში რომ მევალ. ბლოკირებული ხიდის ჯერ დაყენებას არანაირი აზრი არ გააჩნია, იმიტომ რომ ძრავი არის პატარა ძრავია, აზრი არ აქვს ეხლა რომ დავაყენოთ. მანქანა უფრო მოკვდება, უფრო გაუჭირდება, მეც დაწვავს ქალაქის პირობებში და ამასთანავე ვერც შეიძლება დაბლოკოს, ან რო დაბლოკავს მალევე გახსნეს, იმიტომ თან ზეთია გასამართი, ამიტომ ეგ მომავალისთვის იქნება რა. ძრავი რო შეიცვლება და ზეთის სისტემა რომ მთლიანად მექნება ნაშრომი, მე დავაყენეთ მაგას რა. აი მოკლედ მეგობრებო, ესე დადგა
ნახეთ, ესე არის დგა მართლა მოიცა. ესე არის დგა. თან ერთ კაცი რო ჩაჯდება მერე უფრო და უკან აი ორ კაცზე მეც უკვე ვეღარ ჩავისმევ. ან ორი კაცი რო ჩაჯდება ბარგი არ უნდა მეტოს რა. მარტო წინ ორი კაცი მორჩათ. ხო რა. კუპის პრინციპი. წავედით ახლა ზუკასთან მივალთ. დავაი. ო, გონი ცხოვრებაში ვიმართ. შეჩება ეს ტელეფონები, აბა გამოიცანი სად არის? სად არის? მოსკოვის პროსპექტზე. მაგრამ ეხა კიდე იცი რაზე მიფიქრება, ნეტ 20 კილომეტრი გამი არა, შეიძლება სხვანაირად ამდგარი წყობა. უკანების დაყენება მართლა ადვილია ძალიან. უკანების დაყენება არის ძალიან მარტივი. გიტარას გადახსნით კუზაოს მხარეს. ცალკე მხარე არა და კუზაოს მხარეს. ქვევიდან იმ რაღაცას დაუჭერთ. რაც არის რა, ესე დავუდებთ და რო იწევა ზევით. ანტიბლოკ. გააძრობ ბოლტს, გამოაწრო ნელა ჩამოუშვებ всё რა. ხო და რავი, შეიძლება უკანები ვცადო მე, არ ვიცი. რომ დავაყენო და ვიარო ცოტა ხანი ეგრე რა და. მოკლედ. ყველაზე დამნეული კაცი სოფლიოში. გუშ გავიხსენ ჩოტკის გარეშე, პროსტა წყალი, ოღონდ იმენა კარგად. და გარედან ხო არ იყო ცუდი გარეცხელი. ძმა, კაი. კი, ცუდი გარეცხელი იყო ხო შენ. აი, მეგობრებო, დაგიბრუნდებით ქვესკნელიდან. ეგან 3 ხანშესული კაცი მოვიდა და ძალიან ბევრი კომპლიმენტები გავუკეთეს ჩემო ქალს. ხო და ძალიან მესიამოვნა. თან ესე რაღაცა აი ძალიან ზდილობიანად და როგორი კარგი ახალგაზრდა ხარ კაცო, ესეთი ავტომობილი რო ყავს და მეთქი აუ რა კარგად დგას, ნახეთ. არა, ეხა მომეწონა, კი. კემბერში წავიდა ცოტა დარაზვალდა უკანა, მაგრამ არა უშო სამაგიეროდ მაგარ ვიწდე. აი ეს არის მეგობრებო, მარტო კაფით და წყლით გარეცხილი. ის ჩოტკი არ მიხმარია რა. ბილ ჩოტკს რო ხმარობ ხოლმე. აი როგორ გამოვაცოცხლა ცხვირი, როცა ფარები და პავროტნიკები. უი, ხო პავროტნიკები შევცვალე, არ ვიცი გითხარით თუ არა, ვიდეოში გამოვაჩინე თუ არა. ეს ჩიტმა ძალიან მოეწონა ჩიტს რა და უნდა ინახა. საუნი მაქვს ახსადგენი. ძალიან ჭუჭყიანია. ძალიან მოუწესრიგებელია ახლა შიგნით. ვიცი, მაგრამ ეს იმიტომ არის რომ ყოველდღიურად ხმარობ და ბევრ რაღაცაში მჭირდება ეს მანქანა გადასაადგილებად, რაღაცეების აქეთ-იქით, საქმეების მოსაგვარებლად. და აქედან გამომდინარე არის ხოლმე ესეთ მდგომარეობაში. აი ეს ამოიკერება, იგით მხარესაც ნახეთ როგორი დახეულია იქაც და იქაც გაიხა, ეგ არ ვიცოდი. აქ თუ იყო გახეული. და აი აქაც ძალიან ჭუჭყიანია. მოკლედ ამას მე ქიმწმენაც გაუკეთდება. აბიუკები დარჩება. ტყავის. მოკლედ მეგობრებო, ბევრი ვიფიქრეთ თუ არა. დააწყეთ რომ თავი დაგვენებებინა, იმიტომ რომ არც კაბელები მქონდა, არც შესაძლოა იმის ხელსაწყოები. მაგრამ რომელიმე მოხელესთან მივიყვანთ მერე. ხო და ეხლა ვდგავართ ბენზინგასამართ სადგურზე. ვიმართებით ბიჭების სანახავად. დავგვიჟავდებით ცოტა ხანი. და ეხლა ზუკა ელოდება რომ მიგატოვეს? რატო ელოდი ბაც? მა, იმიში დამთავრებას მივაგენ, მოდი ძმა. ნახეთ მეგობრებო. ეგ ხათაშორის ლისიჭკა. არა ეს მეგობრულია, აი. მე არ მოგი. მოიცა? შენ ავარ. გეპე ორ ცალს კაკაზეს ის. ეს იცი როდი გაფუჭდა? აბა. ლილოზე რო ო. აი მაშინ მოიცა მას დიდი აზი არა ვარ, მაგრამ მაგ დღეს რო წამოვედით, ამას გქონდა დედული იმენა. აი ადგილზე ათორი ამას ვაფშე არ ქონა ხმა. ნახალ. ალბათ შენ უბრახუნე ფეხები, აქ რო ვიჯექიდო, ვითომ რომ ზანასავდი შენ აქ ურტყი მოჭრე. კატორი გოდ ბრატ. აროჩე, ეს ჩამოყვა. ეს ბიჭი ეგეთი. აი მეგობრებო, ნახეთ ვინ შეხვდა, ნახეთ ვინ არის. აბა თუ იცანით მეგობრებო. აბა თუ იცანით კრილოზე. ჩვენი მანქანა ყოფილი, ზუკას ყოფილი ეშკა. მოკლედ, აი ვიცი ხა ვისყავს, მაგრამ დიდად არაფერი არ შეუცვლიათ რა. ეს მანქანა მე როგორც ვიცი, ჩვენგან რო წაიყვანეს,
რავი, მალევე გაყიდეს მაგის მერე. და ბევრად ძვირში და არაფერი არა აქ ახლა რას უყურებ შეცვლილი. ყრილო იგივენაირად არის, ეს არის ერთ დაწევებული. პაუერტინგები არის შეცვლილი, დანარჩენი იგივე არის. ეხლა მოხდება ფოტოები ჩვენი როდესაც იყო მაშინდელი. მაგრამ ეხლა კარგად დგას ამისი მანქანა. უეჭველი დაუდეს რეზინები ან რამე. არა. ჰაი, მეგობრებო, ეს არის ვიდეოს მეორე ნაწილი. პირველ ნაწილში რაღაცას ვაკეთებ, გონი პრუჟინები გადავჭერით. მოკლედ მეგობრებო, დღეს სემსოტი მოვყავს მახოსგან. და აბა წარმატებები გისურვეთ, დაგვირეკარო. მახოსგან წამოვიყვანთ მანქანას, იმედია პერებოი არ ექნება, საბა რას ფიქრობ? არ ექნება. ვა, საბა პოზიტიურად არის. ზუკა რას ფიქრობ? ზუკაც ფიქრობს, რომ არ ექნება პერებოი. წავალთ ეხა და კარგ ნოტაზე მივიდივართ. კარგ ნოტაზე მივიდივართ, ხოდზე მივიდივართ, იმედია ხოდით წამოვალთ იქიდან დავაი აბა დროებით. მოვედით მეგობრებო, მოვედით მახოსთან. აი ესე ძველებურად. ეხლა დავილაპარაკებ ცოტას, ხმა არ შეიმჩნიოთ მეგობრებო. გაცემული ხმა მაქვს და ეს მახოს ახალი მანქანა არის შეუფასოთ. მაგრამ მევასება ეს კუზაო. ახლა ხილა იმენ ვირივით მანქანა არის. აბა ქოკავთ სიმსოთ. მოვალე ხავე. ეს მანქანა მე მინდა რა. აბრას კი ახლა ესეთი მაინტერესებს როგორ. ეხლა მაფრენიაზე ნახტასა მოჭდა. რატომ მოჭდა? რატომ? ეხა დაღმართზე აზრი არ აქვს შემოწმებას, კარტერში ავკან წასული. ვანუსები. იზელ. ამოხატო, ძილი, თორე დედა მოეკნება. შალ პაფარი. აძმაო, დაადე, ხელი გადაჰა. არა პადბატონები, არ ვიცი ახლა როგორ უნდა, არანაირი ჩეკი არა აქვს რა. არა პადბატონები მე მგონია რომ აი ესე აჯანდაბა, გადამტილი, კაროჩე. короче დააგებე დაგრად ჩამის მაგანაში და короче ამდენი ჩამის და ნახოთ იმიტომ რომ короче ამდენი გამოდის ახლა ჩვენი 18 ზიადის და მაგროს გამოდის აუ როგორ ვიყოლიებდი დაგვიბრუნდა სემსოტი ჩვენს სერიებში მეგობრებო ეს როდის მაშინ ევაკუატორით რომ მოიყვანეთ ბაზარი არა ზუკა გისწორდება ძმა ტრასაზე რამდენი თივლიდი ბრატ 200 ძმა ეგრე
იასნა. მიდი. მიდი კიდე.